გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით ადამიანებზე, რომელთა არსებობის დაჯერებაც ზედმეტად დაუჯერებლად ჟღერს. პოლ კარასონი. პოლ კარასონის სახეზე განვითარებული დერმატიტის თავიდან მოსაშორებლად გადაწყვიტა ორიგინალური და განსხვავებული მეთოდისთვის მიემართა. ის იყენებდა სახლში დამზადებულ ვერცხლის ნარევს სახის კანზე წასასმელად. ეს პროცედურა პოლმა 10ჯერ მაინც გაიკეთა. ხანგრძლივი პროცესის შედეგად პოლს სახეზე განუვითარდა არგიროზი, ორგანოთა ქსოვილებში ვერცხლის მარილების დაგროვების შედეგად განვითარებული პიგმენტაცია. ამ დაავადებამ გამოიწვია კანის ფერის ცვლილება. მან მოლურჯო მონაცრისფრო შეფერილობა მიიღო. კარასონი პირველად NBC-ს ახალ ამბებში 2010 წელს გამოჩნდა. ამ უბედური შემთხვევის შემდეგ პოლი დიდხანს ემალებოდა საზოგადოებას. საზოგადოებას, რომელიც კანის ფერის გამო მას პაპას მარფს, ანუ ამ პერსონაჟის სახელს უწოდებდა. ის ცხოვრობდა იზოლირებულ ადგილას, ცდილობდა თავი დაეხტია ჟურნალისტებისგან, რომლებიც მისგან ინტერვიუს გამუდმებით ითხოვდნენ მომხდართან დაკავშირებით. ამ ყოველივემ ძალიან იმოქმედა მის ფსიქიკაზე. პოლი 2013 წლის სექტემბერს გარდაიცვალა გულის შეტევის შედეგად. პოზე მესტრი. 14 წლის ასაკში პოზე მესტრის ტუჩზე სიმსივნე განუვითარდა. ის წლების განმავლობაში განაგრძობდა ზრდას და საბოლოოდ მიიღო ისეთი სახე, როგორცაც ახლა სურათზე ხედავთ. მესტრიმ განაცხადა, რომ მკურნალობა თავის დროზე სხვადასხვა მიზეზების გამო არ დაიწყო, მათ შორისაა ფინანსური მდგომარეობა, ასევე რელიგიური რწმენა. სიმსივნე სახეზე ისე განვითარდა, რომ ცალი თვალით მხედველობა დაკარგა. გარდა ამისა, პოზეს უჭირდა ნორმალურად სუნთქვა და საკვების მიღება. ასეთი სახით დიდხანს იმოძრავა. 2010 წელს მას საბოლოოდ გადაწყვიტა ქირურგისთვის მიემართა და სახიდან დიდი სიმსივნის მასა მოეშორებინა. ექიმების დახმარების შედეგად მესტრიმ შეძლო მისგან თავის დაღწევა. როგორც გაირკვა, მოცილებული მასა 5 კილოგრამს იძონიდა. გარდა ამისა, მან ჩაიტარა 3 დამატებითი ოპერაცია სახის მოყვანილობის ნორმაში დასაბრუნებლად. მიგელ რაფინელი. თინეიჯერობის ასაკში მიგელ რაფინელი ჩვეულებრივი ზომის ახალგაზრდა გახლდათ, თუმცა მოვლენები ისე არ განვითარდა, როგორც ჩვეულებრივი ზომის ახალგაზრდებში ვითარდება. როდესაც 20 წელს მიაღწია 4 ბავშვის გაჩენის შემდეგ, მიგელის თეძუებმა ზომაში საგრძნობლად დაიწყო მატება. საერთო ჯამში რაფინელის წონა მას 90 კილოგრამს გადააჯარბა. ის აცხადებს, რომ ყოველდღიური საქმეების კეთება დიდ სიძნელეებსა და პრობლემებთან არ დაკავშირებული, მაგალითად აბაზანის მიღება, ჭურჭლის დარეცხვა, სახლის დალაგება. მისთვის გაცილებით დიდ ძალისხმევასა და ენერგიას მოითხოვს, ვიდრე ეს სტანდარტული ზომის ადამიანის შემთხვევაშია. რატომღაც არ არის გასაკვირი. ყოველივე ამას ემატება ისიც, რომ მიგელი იღებს უარყოფით დამოკიდებულებას საზოგადოებისგან, თავისი წონისა და ფიგურის გამო. გასაკვირი არც ეს არის. მიუხედავად ამდენი ნეგატივისა, მიგელი საკუთარ თავს სრულიად ჯანმრთელ ადამიანად მიიჩნევს. სხვა ყველაფერი კი მისთვის მეორე ხარისხოვანია. ყოჩა 20 წლის 4 შვილის დედაო. მიშელ კოპკი. წინა ადამიანი მიგელ რაფინელი ხო ზოგადად ფართი ადამიანი იყო. მიშელ კოპკი კი პირიქით. ამ გერმანელმა მოდელმა საზოგადოების ყურადღება მისი წვრილი წელის გამო მიიქცია. ასეთი ფორმა კორსეტისა და წელის ვარჯიშების დამსახურებაა, რომელიც 3 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. იმდენად უცნაური შესახედია, რომ ადამიანზე უფრო ქვიშის საათს ააგავს. მიშელი 3 წლის განმავლობაში დღეში თითქმის 24 საათი ატარებდა კორსეტს. პარალელურად დაკავებული იყო ცურვით და მკაცრ დიეტასაც იცავდა. საბოლოოდ მისი წელის ზომა 40 სმ გაუტოლდა. თავდაუზოგავი გულმოდგინე და განუსაზღვრელი ვარჯიშის შემდეგ მიშელს განუვითარდა ზოგიერთი კუნთის ატროფია. მიუხედავად კიდევ უამრავი რისკისა, მან გადაწყვიტა ცხოვრების მსგავსი წესით გაგრძელება მანამ, სანამ მისი წელის ზომა 38 სმ არ მიაღწევს. კარლოს როდრიგესი. ამ კაცის ზედმეტსახელია ნახევარი. ვერ ვიტყვით, რომ არ შეეფერება. ის ცნობილი გახდა 2010 წელს, მას შემდეგ, რაც მისი მაგშოთი დიდი სისწრაფით მოედო მთელ ინტერნეტ სივრცეს. ვინც არ იცით, მაგშოთი ნიშნავს პოლიციაში გადაღებულ წინიდან და გვერდულ ფოტოს. პოლიციაში კი გადაუღეს ფოტო, მაგრამ მისი დანაშაული არ ყოფილა მისი პოპულარობის მიზეზი, მხოლოდ მისი ვიზუალი. როდრიგესი ავარიაში მოხვდა 14 წლის ასაკში. ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ მყოფი მანქანას მართავდა და მოულოდნელად შეეჯახა სხვა ავტომობილს, რის შედეგადაც თავით შეასხდა საქარე მინას. მისი თავის ფორმა დეფორმირდა და ტვინის გარკვეული ნაწილიც განადგურდა, თუმცა რაც არ უნდა დაუჯერებლად ჟღერდეს, ის გადარჩა. ყველაფერი ამით არ დასრულებულა. მისი ახალი მაგშოთი 2016 წელს დავირუსდა, მოედო მთელ ინტერნეტ სივრცეს.
როდესაც მან ადამიანის მოკვლა განიზრახა, თუმცა ჩანაფიქრი ვერ განახორციელა და მკვლელობის მცდელობისთვის დააკავეს. ნახევარი თავით მკვლელობა ძალიან რთულია. ვინ ჰოფი. წარმოშობით ჰოლანდიელი ვინ ჰოფი გამოირჩევა საკმაოდ უჩვეულო უნარით. მას შეუძლია გაუძლოს ძალიან დაბალ ტემპერატურას. მოიხსენებენ ასევე ყინულის კაცადაც. ჰოფის დამყარებული აქვს 26 მსოფლიო რეკორდი, რაც ობიექტურად მისი ნიჩის დამსახურებაა. ვიმე აცხადებს, რომ მას შეუძლია აღმოაჩინოს თავისი სხეულის თერმოსტატი, სუნთქვის სპეციალური ვარჯიშების დახმარებით. საკუთარი ტექნიკების მეშვეობით ვიმე ევერესტის გარკვეული ნაწილი ყოველგვარი თბილი ტანსაცმლის გარეშე, მხოლოდ შორტებში ჩაცმულმა დაიპყრო. ფინეთში გამართული მარათონი მინუს 20 გრადუს ყინვაში გაირბინა. ეს ფაქტი BBC-მ, Channel 4-მ და National Geographic-მაც გააშუქა. 2010 წელს კიდევ ერთხელ გააუმჯობესა თავისი რეკორდი და ყინულიან წყალში გაჩერდა 1 საათი და 44 წუთი. 2011 წელს კიდევ გაახანგრძლივა ეს რეკორდი 1 საათი 52 წუთი და 22 წამი. 2012 წლის იანვარში ის გამოჩნდა გადაცემაში ფაქტი და სიცრუე. ერთ-ერთ ეპიზოდში მისმა მოწინააღმდეგემ ყინულის აბაზანაში 20 წუთი გაატარა და მისი ტემპერატურა საგრძნობლად დაეცა მაშინ, როდესაც ჰოფი ამავე აბაზანაში 20 წუთზე მეტი დახო. და მისი ტემპერატურა საერთოდ არ შეცვლილა. მე არ ვიყენებ არანაირ ეშმაკურ ხერხს. ეს ყველაფერი ჩაწერილია ვიდეო ფირზე. არსებობს მოწმეები და ყველაფერი დოკუმენტურადაა გაფორმებული. ციფრები არის ციფრები. აცხადებს თავად ვინ ჰოფი. კიდევ ერთი საინტერესო ისტორია ამ ადამიანზე. ერთხელ ამერიკელი ჟურნალისტი სკოტ კარნი ველაპარაკა ვინ ჰოფს შეხვედრაზე, რათა დარწმუნებულიყო მის შესაძლებლობებში. სკოტს სწამდა, რომ ჰოფის მიერ დამყარებული ყველა რეკორდი წინასწარ კარგად დადგმული სანახაობა იყო. თუმცა ამ რეპორტაჟის კეთების დროს სკოტმა მოულოდნელად აღმოაჩინა თავის თავში ის უნარი, რაც ყინულის კაცს ჰქონდა. მისი სიტყვებით: პირველ დღეს ვიდექი ფეხშიშველი თოვლში 5 წუთის განმავლობაში, შემდეგ იყო საშინელი ტკივილი. მას შემდეგ, რაც სუნთქვის პრაქტიკა გავიარე ვიმისთან, მეორე დღეს უკვე 20 წუთი დავდექი, მესამე დღეს 45 წუთი. შემდეგ ვიმიმ წამიყვანა ყინულიან ჩანჩქერზე. ჩვენ იქ მედიტაციაში ვიყავით და ვისხედით თოვლში. სამამ ჩვენ გარშემო თოვლი მთლიანად არ დადნა. ჩვენივე სითფოთი. 8 საათი დავყავით თოვლში მხოლოდ შორტებში ჩაცმულებმა. მიუხედავად ყინვიანი ქარისა მე მცხელოდა. გონია მათი ბრალია გლობალური დათბობა. ბილ ოუენი. 2009 წლის თებერვალში ბილ ოუენი ჯერ კიდევ მოტოციკლის მექანიკოსად მუშაობდა. ამ პერიოდში მას დაეწყო თავის ხშირი ტკივილები და მარჯვენა ნესტოთის სუნთქვასთან დაკავშირებული პრობლემები წარმოეშვა. ექიმმა მას სინუსიტის დიაგნოზი დაუსვა. თუმცა ცოლის დაჟინებული რჩევით ბილის სპეციალისტს ეჩვენა. საბოლოოდ დადგინდა, რომ ბილს კიბოს ძალიან იშვიათი ფორმა ჰქონდა. იმისათვის, რომ მისთვის ექიმებს სიცოცხლე შეენარჩუნებინათ, მას ცალი თვალი ამოუღეს. ეს ნამდვილად ტრაგიკული ისტორიაა, თუმცა აქ ის თეორია ერთვება საქმეში, რომელსაც ჰქვია: ყველაფერს აქვს დადებითი და უარყოფითი მხარე. თუ რაღაც ასეთი. თავის გარეგნობას ბილი იყენებს სხვადასხვა მუსიკალურ კლიპში ზომბის როლის სათამაშოდ. მას მაკიაჟი საერთოდ არ სჭირდება. დიდიერ მონტალო. ბევრ ჩვენგანს დაბადებიდან აქვს ხალი. თანდაყოლილი ლაქები ან ბუნებრივი ნიშნები. თუმცა არის მომენტები, როდესაც ბუნებრივობა ყოველგვარ ზღვარს სწდება, როგორც ეს კოლუმბიელი დიდიერ მონტალოს შემთხვევაშია. მონტალო დაიბადა თანდაყოლილი მელანოციტური ხალით. ცოტა განმავლობაში ეს უკანასკნელი იმდენად გაიზარდა, რომ დიდიერის ზურგი ძალიანად დაფარა. სხვაგვარად რომ თქვათ, მისი ხალი კუს ჯავშანს დაემსგავსა. თანასოფლელებს სწამდათ, რომ დიდიერი დაწყევლილი იყო, ამიტომ ცდილობდნენ მისთვის თავის არიდებას და სკოლაში სიარულსაც უკრძალავდნენ. როდესაც მონტალო 6 წლის გახდა, მისი ისტორია საჯარო განხილვის საგნად იქცა და ქველმოქმედმა ხალხმა დაიწყო მცირეწლოვანი ბიჭისთვის ფულის შეგროვება, რათა საბოლოოდ დაპირისპირებოდა ამ დაავადებას. საბედნიეროდ მონტალო გაგზავნეს ინგლისში, სადაც ოპერაცია გაუკეთეს და ზურგზე არსებული ხალი მთლიანად მოაშორეს. ამის შემდეგ დიდიერი ნორმალურ ცხოვრების რიტმს დაუბრუნდა და დღესდღეობით ყოველგვარი ტკივილისა და წამების გარეშე ცხოვრობს. თანასოფლელები ახლა რას იტყვიან? ნუ თუ ექიმებმა ბავშვ წყევლა მოხსნეს. ამუ ჰაჯი. ფარადაშენში, ირანში, აგურის საშენებულ პატარა ქოხში 80 წლის ვინმე აბუ ჰაჯი ცხოვრობს. ის დიდი ხანია, რაც განდეგილ ცხოვრებას ეწევა, ნაწილობრივ თავისი არჩევნის ან უბრალოდ გარეგნობის გამო. მას 60 წელზე მეტია აბაზანა არ მიუღია. ის ამბობს, რომ სუფთად ყოფნას ბევრი დაავადების შეყრა შეუძლია.
ამიტომ უარს ამბობს ყოველგვარ დაბანაზე. მისი სახე და წვერი მთლიანად გაჭვარტლულია. ჰაჯის ექსტრემალური ცხოვრებიდან გამომდინარე, გაწყვეტილი აქვს ყველანაირი ურთიერთობა საზოგადოებასთან და სიამოვნებას მარტო ცხოვრებით იღებს. წვიმაში სადიმალება არ ვიცი, ეს მეც მაინტერესებს. სლამეტი 1991 წელს ინდონეზიელმა სლამეტმა სიმსივნის მოსაშორებლად ოპერაცია გაიკეთა. ის ფიქრობდა, რომ მის ტანჯვას სამუდამოდ მოიღო ბოლო, თუმცა უშედეგოდ. ოპერაციის შემდეგ სლამეტის სხეულზე კეთილთვისებიერმა სიმსივნეებმა დაიწყეს განვითარება. მალე მისი ტანი ასობით სიმსივნომ დაფარა. სლამეტი საშინელი ტკივილისგან იტანჯებოდა დიდი ხნის განმავლობაში. ექიმებს სწამდათ, რომ ის ნეიროფიბრომატოზით იყო დაავადებული. ეს არის სიმსივნური დაავადება, რომელიც ხასიათდება ძირითადად კანსა და ლორწოვან გარსებზე მრავლობითი ნეიროფიბრომატოზისა და პიგმენტური ლაქის წარმოქმნით. სიმსივნეებმა თავდაპირველად თვალებსა და ნესტოებზე იწყეს ზრდა, რის გამოც სლამეტს მხედველობასა და სუნთქვასთან დაკავშირებული გარკვეული სახის პრობლემები წარმოებდა. 2014 წელს სლამეტმა ფეისბუქის საშუალებით გადაწყვიტა ფულის შეგროვება და სიმსივნეების მოშორება მანამ, სანამ ის დაავადება მხედველობას საბოლოოდ წაართმევდა.